Saga umșidobis, dar mal doptrum guicurept. Esa, ahal cățis matrița, gata se mai real obaze, romasi scorob, dar romasat scșira dar guicuenebe. Ucă me ore drie, și negan secmete sa ministru sa cu tartanam și romasezeb. Scamuzie, balașa, curta, nizis, cartul, eu ținem bistuis poliției, stat pirebis parul, ceana zare bis gaketeba și devs brals. Poliției zin informații, curta nizim, da o lipă, zaza ce elizis gan mii, oromul, mat stau iscriu, curta nizis, mosa scridat, cartul, eu ținem bis ertertița aromat gen lizgan. Irak este sesia și lizgan, sami, eta si dolari aibo. Zaza ce elizis, da patim rebulia, da, aria rebiti ce ne bați misa. Lașa curta nizic, gușin gau și nerda. Tum sa manam de bidina Ivani și lisa, halzat, eri liga axau, neromasis, poliției smagal cine snub, zețola și gata seba să dați ame bașia dana. Matricea este pildă pe retrici, metrul arhis corespondent, imediat dar să-l ia guvertul pe romelis, ori dreia să acmis detalii bizgar cu vastilos. Imediat să agăm și dobisa. Saum și dobis, lașa curta în zis meuglem, căti barami și una este erili gușin dili diad mupsadar vitrarum. Misma meuglem, sahli datova, gamtenis asta, sahli este erili datova. Am cerut și să repoți așa cum am făcut dili cei doi. Să amintim de mișma meuglem, cerili romelis bizina Ivanișului sahel zia da cerili da. Și n-are să crede să amintim să magal chinos nis. Georgi Gegechkoris mchidan, mukharazia sau bari chuen gad mupsa. Vitrarom ojachi seriozului sap chis inașia, damas dahmare bașir deba. Ce mi-am auzit când m-am uitat la el, rom, etanam șombla, matan, etanam șepurdne, rom, pula, tanhatat, misterne, asta e șepurdne, nimasat, rom, dat, naurabnik, dat, sam sahurši, ohon, matan, etanam șombla, da, garko, uisah, este informație, bi, achet, amuego, amat, tuis, hei, subsebis, perhute, biki, derași, asta, kve. Este o tibici, este o tibici. Am holodis, hamet, iar aperiarui. Să cutari chelibit matxevine saplabia. Amisem de câte baramișuili brundeba sârtși. Îi cu teritoria zece metri arhisc amere bimușa obiradgan. Îi cu molodiniro meschalbatoni daite au binat. Marfat sase mukta. Curtan zis meugle sâhlidan ai cuane. Samukal cu pormian ma adamiane ma tunsa morguene bidaire cuaro. Mis mot mis tadusi digo. Dacă au bule mot meti informit reformit ați câte bara mișuli ai cuane. Am formit armi caut dacă faze. Deschidem de daheli scurit aiwanes, ce nicmari s-a dat, și sunt menam dilatarici s-a dat, și ce nicmari eu, aiz bausiat, i revolisit, și ani od hidria bausit, hebi, absolut sebi, are adam, ia nurat, stanam șrumelma, tamu glidja, helidan, basa hebi momeci, sahlis, ce mi da, heli mochi de sasete, și nadzira lao, și gareț arudo, arse stihlis prit gagdes. Modit ideea vertical gădau credut. Lașa curtani dizcerin să dăți iș seriosul bral de bebze sau brops. Partidul tău da giragă nebșină când s-a făcut să ministrul smirga oficialul oficialuri informații parul cea zereftan dacă o șirebit. Gregor Mada, misma banditori mentalitatea, schelhuei tema gamita sescuaria titan, sadat svito miuline bitui cavida, amigoane streșida moralati statusit fizicura gamisornen. Maciune cemier, zaza satusmit odebuli masale bira, ma sam suharut, bizina Ivanișului suahloi sigari mod sudan gajona. Mitres rom rogor scuernis moralate sivduli schirsivi cavida, helepșet ruski de uprouare sad gamisornen. Haus megubari zaza celize romeli cem sau cecuhebuli, adresar sebuli borote bizgamuda, nemastan gaubede gulzar pelat sau bari, arsebul usamartlo bazeda, tut harirom, unda dasrule. Buli gote sarce buli usamartloba, da amis ganhurciele bajirogrut. Cartul ma gada tsuite, da uchmare bodi da mivatsode konkretuli usamartlobis konkretuli partebi. Video kameris in mimatse mine chueneba sadats izulebit malapareges rom, me zaza celizes mivatsode masalebi rashits, mas gamovartvi 3000 dolari, da rom titko zaza mitkhra, bizina Ivanishvili kmaqopilia da kide upro dadiphasebs oam sakmes. Memutrebodnen rom chem toal zin gaopatiurebnen chem shuls, romelits linakhevrisa da chem beugles im shemtkhovashi tu matnebas ar davqvebodi. Am cerilis da am mutari șemder zneliar, am zei sau bro, mitumetes rom, mutari sau autori, rogurți eril și enat cu amii, Georgi Gegechkori, și ne-a gândit că de sa ministrul strâm de arda upit haus. Tidi Maldo Bezgafta, Dime de Dar Salia, sa cum izdeta lebit, studia și chit, temas, lașa curtanizis, mama stan, patul zaur curtanizis, ne-a gândit să agăm și dobise, patul zaur, urmezi Maldo, mă pot zanibi, știi, mi-e smisot, când te-ai am gândit că lebit, mi-e rebam zime eco. Sair, tu mă interesezi, ubrot, raspicrut, telam sa cum izdeta, ramuhtat, cu neazvit. Tun șut va da ze cargat cu aici. Dramde ne tarmu gid geniat roma nai cu sami atasi dolari. A câte bda parul chanat cerebs da este este tot spionat mogulina.
Mă cum să le încarge azdil de cazdil fili, mințis, nu, ce mi-și scola mițe, ce mi-și fili racatița, ce mi-și fili nardicați de vașcație, ce mi-și fili argalke de ugri, sacție, dar cu ugri se tot nita n-am șomlu, te scola perci strui. La tu orice, televizie, pulis gata să mi sparti, rode să spun $3000, gata să stratu orice, nu, n-ai pact, tru gata să $3000, ai racat si strulele, rode nu, rado in pact să arace nu. Mai interesant, spăcti arciunul. La șeile mă duc opil de copii, mașini, mizezii, cu atât poliția da pe listele bisericii cu înșuotă. La ratom, la trebuie ca udam, ar ca udam. Am băut dar am însămșa curșii arsă bolusi am un nevăză bolohane bici. Curșii usi am un nevăză ojacșii însămșa curșii a câtă arsă obrădă magram. Mă tu iton ojacșii opoziției scară să vartăm, magasul găușire politică stângă găușirșii scolă pere. Zane, dresul, eci doctorul, tu ai înșuili, cu e poliția, dacă ai bulit. Zato, ratom, picrop, trumasia. Eu am zis, sahli, alcași, eu am acceptat, ce mi-aș fi vergat, ce mi-aș fi vergat. Ca de poliția, și ca de gemul, cum e bine, tu ai arătat, ticrat, mi-am arătat poliția. Nu, mi-e vede, vira, eram de nimic, apil, zădem, atma, canat, ce mi-aș fi vergat, ce mi-aș fi vergat. Ar perea, ha, informația, dar stau, stau, stau. Mă interesează și detalii, romanzat, lașa cu băț aerilși. Este o paria ce mi-a linebit, la mine te spune, este oficialul reversie, acolo sunt cu oșii. Oficialul rotke. Da. Eu ce am uit, paria tine, s-a dat și mi-a linebit și eu, vârst cu oșii. Da. E trobo, dar un atam e bia. Ki. Fizicuri, nici ne biți condă. Ki. Dar odată s-a spus că tu l-ai raga, că eu s-a mogi vida, zvam, alagam, ce am trăit, alagam, ce degat, mi-a văzut azi, nu mi-a văzut azi. Seriozul de azi, nu mi-a da? Ki. Hasiati și ei sunt, alăs, oamenii radic se lasă. Hasiati și ei sunt, când așa au zlut azi, hoda, nu, ăla n-ai rat, rocuri fizicuri, se rauze. Sliere zemul cu fedebis cu eșu, da, este sisul, rad sa ce se razgana, sa vezi ce mișcă lima, sa arga, a gete, da, arțile pare că da, e tot bazalia, zed, mede, mă uit, da, ta sigur, îl spira strome, eu când este zulul, voi eu, e rare, bine. Ca să clau sa tot, zon, da, nu zau. Ara. Am că când aș usa tot, ara, bine, ara. Are poliția cu laud gast, cu un sahtan, mori, mori, geu, bau. Ei, magram, mi-ara, vi s-ar mai șinde, mi-e opoziție, sunt care se vorbă, activuri, asetui, se rat, ce mi-e zile, se nairat, este opoziția. De opoziție Europa am chelit să plecăm maxim opoziționerat. Mai zule, smatla, ruse trebuie să cam egetevi. Vrei mi concretul limizezi, am istuis? Concretul limizezi, aris. Tu când am eu gulim, s-a numai maxim o huidudit, tu trovaron, tu când gaut, trebuie să capt chileba, chelit să plecăm bisat, tu scada sa cen. Ne capt chileba, maxim, chelit să plecăm bisat, tu scada sa cen. Ce mi-e ce te-am zis informația sa, arbu, ce mi-e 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 ce tu colas moclavin, mașini moclavin, copilul, tu s-ai spus, lui copilul. Ce am șul, zerti, bețu, iar ce am mort. Razia de smia canest, razia de smia canest. Pasuh, iago, catiline, bun. Da, cam o să dăm, poliție, lebi, scoarebi, romlep, sa ce am șul, gata, se vulica, o dată fizicura, tu s-or de vot. Ratu, arat, ca de vin, goarebs. Tau, stau, mi-am gunit, poliție, mi-am sărit, tari, iar usi, da, așa, uli, da, să spui, mișul, lui, ugani. Tu conda, mă sărit, tu urti, tu vei să-i spui, ghegi, ori, iar, ubralo. Poliție, liza, magal cinosanie, saknot, generalul inspecției suprosie, am jemut. Conda, conda, manom de la șase zaime, urtierto, vei să-ti domni. Ara. Traspicrop, drogor, șeiz, de bămul, ne bi, ca zâmbe, zai, usap tot arzul, tau, rasa pe, traga, dați fis, drogor, picrop, rom, tau, idai, s-o temi zgara. Mie, mi-e marta televizia, s-o obiectul televizia, s-a aș, cu nespacte, vidă, s-o da, curată, ca pe tine, hotel, rogor, asta, am eu, mă rog, ce mi-și lui, usap tot, i-o, tu, soțhale, șeiz, tu, soțhale, s-a arăt, s-a arăt. Mi-i megubre bine, horșe, hmene bine, rami informații, horșe. Ara, ojahi control de agonul, ce ne s-au bărbat, așa izle, ara, mi-a și mă duc așa. Zalien din Maluba, baton zaur, zaur curta în zei, ce ne studie este umari, zalien sud istoria s-a arceut, imediat rola pe rida sulbe, am și dubii anat, mi-a spus că e gana, că zuc, slașe curta în zei, sahme zei mușeau, vas, că zuc, imediat dar salia mușeau, sam sahme zei, vas, ghitharit, și am de gândit că și sahele sunt probabil zeci la politic, urmăținem am de gheze. Matrița și cartul lui Osnebi, trei de juriști, te ia țulukiani.
Cartul ეოცნების აქციების პარალელურად ხელისუფლება პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებზე ზეწოლას აძლიერებს. Შემაშფოთებელი ინფორმაცია ძირითადად რეგიონებიდან მოდის. Თავისუფლი ქართული ეოცნების წევრები ხელისუფლების წინააღმდეგ თავდასვისა და კონტრშეტევის სტრატეგიაზე საუბრობენ. Ტერმინის ავტორი თეა წულუკიანი მადრისაში. Მშვიდობა. Მინდა იმ ამბით დავიწყო, რომელიც პირველ ნაწილში ქონდა, ეს ადამიანი გაქცეულია და პოლიცია მას თქვენთან კავშირს ედავება. Ოჯახის წევრები თავს უსაფრთხოდ არ გრძნობენ. Რა შეიძლება გაკეთდეს? Რადგან თავდასვაზე და კონჩეტევაზე საუბრობთ. Მოგესალმებით, ეს ტრაგედია, რომელიც დატრიალდა კურტანიძეების ოჯახის თავს, კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ხელისუფლება უკვე საკუთარი, ასე ვთქვათ, საკუთარ რიგებში მყოფ ადამიანებს და კერძოდ საჯარო მოხელეებს უკვე აღარ ინდობს, ვისაც შეამჩნევს, რომ აქვს განსხვავებული აზრი. აქ უბრალოდ განსხვავებულ აზრზეა საუბარი, თუ მას მართლაც მოქონდა რაღაც გარკვეული ინფორმაცია ქართულ ოცნებაში ჩანაწერი. Ეს რა თქმა უნდა არის აბსურდი, რომ კურტანიძეს ჰქონდა ვითომ სესიეშვილთან კავშირი, რომ რაღაც ფულზე იყო საუბარი, ჭელიძის გავლით. Ეს არის აბსურდი. Თვითონ ისტორია ჰგავს ხელისუფლების მიერ შეთითხნილს და დაემთხვა, რაც არ უნდა ეს გასაკვირი იყოს, მაინდამაინც იმ დღეს, როდესაც ჩვენ ჰქონდა გურიაში მართლაც რომ გრანდიოზული აქცია. Იყო მოსაზრება, რომ ხელისუფლებამ ეს გააკეთა ამ აქციის მნიშვნელობის გადასაფარად. Თქვენ ეს შეთქმულების თეორიას. Მაგრამ ამ ამბავმა, რა თქმა უნდა, ეს აქციის თვითონ დადებითი, როგორც დადებითი მოვლენა და მასშტაბურობა ვერ გადაფარა ვერანაირად, მაგრამ ის ფაქტი, რომ ჩვენ ვისმენით ახლა ღია ეთერში ბატონი კურტანიძის მამის ინტერვიუს, რა თქმა უნდა, ეს არის არამხოლოდ ერთი ოჯახის და ერთი საჯარო მოხელის ტრაგედია, არამედ ქვეყნის ტრაგედია, ის რასაც ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ და ამის კარგი გამოხატულება არის სწორედ ეს ამბავი და ვამბობთ იმას, რომ პოლიცია მთლიანად არის პოლიტიზირებული, როგორც კი იმ ხაზზე სიარულს შეწყვეტს პოლიციელი, მას ხდიან სამაგალითო მსხვერპლად იმისთვის, რომ აჩვენონ, რომ სხვა არ გაბედოს მსგავსი. Ეე, რეალურად, როდესაც უყურებ ვითარებას, არის ორი ბანაკი, მოდი ესე ვთქვათ. ტერმინებზე არ ვიდავთ, მაგრამ ორ ბანაკად არის გაყოფილი პრინციპში, თქვათ, ქვეყანა, შეიძლება ასე ითქვას. Არის იქ მესამე ძალის წარმომადგენლები, მაგრამ ამ შემთხვევაში ორი ძირითადი დაპირისპირებული ძალა. Და ეს მართლაც ემგვანება თანდათან რაღაც, ნუ, ომს, მოდი ესე დავარქოთ, ესე ტერმინი დავარქოთ. Შეგიძლიათ დარწმუნებით ვთქვათ, რომ ნამდვილად ქართული ოცნება არ ცდილობს, ესე ვთქვათ, მოწინააღმდეგეებს ბანკისგან რაღაც ინფორმაციის გამოტანას. Ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია საბრძოლო მოქმედებებში, იცოდე რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იცოდე რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში, ამიტომაც ამ პრინციპის ერთგული, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებები არ აქვს, რომ ჩვენ ვაკონტროლოთ რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში. Ზუსტად ამიტომ შესაძლოა არ არის აზრს მოკლებული, რომ ვთქვათ, ქართული ოცნება ცდილობს იპოვოს თავისი საყრდენი, ვთქვათ, მოწინააღმდეგის ბანკში, ისევე როგორც ამობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც ყავს ქართული ოცნების რიგებში თავისი ადამიანები, იგივე კურტაინძე პირდაპირ ამბობს, რომ მისი წერი, მის წერილში ამბობს, რომ ეს ინფორმაცია, რომელიც ვთქვათ, პოლიციაში მივიდა, უნდა იყოს გამოსული ძალიან ახლო წრიდან, ქართული ოცნების ლიდერის ახლო წრიდან. ამ წერილის ასლი მეც მაქვს და წავიკითხე. ეს პიონური თამაშებია. გასაგებია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იცოდე რა ხდება მტრის ბანკში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ქართული ოცნებას ამის მატერიალური საშუალებები არ აქვს, ფინანსები არ არის მხოლოდ საკმარისი იმისთვის, რომ შეძლო გაიგო რა ხდება მტრის ბანკში, ამისთვის საჭიროა სპეციალური აღჭურვილობა, ჩვენ ამის შესაძლებლობა მატერიალური არ გვაქვს და ის ისტორიაში საშუალებას დროს საუბრობთ, ეხა ბიზნესმენიშვილის ფაქტორი. Არა, მატერიალურში მხოლოდ ფული არის გულისხმობა და ფინანსები, მატერიალურია ყველაფერი ის, რაც განსხეულებულია ნიშნებში. შემოტანით ვერ შემოიტანს თავისთავად. Რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ როდესაც ვთქვათ აქციისთვის თბილისში დაგეგმილი აქციისთვის გსურდა მონიტორების შემოტანა, ისინი დატყვევებული იქნნენ საზღვარზე. ელემენტარულად ესეც კი კონტროლდება, თუ რა შემოაქვს ქართულ ოცნებას. ამიტომ ჩვენ ამ ფიზიკურად რომ წარმოვიდგინოთ, ამას ვერ შეძლებთ. თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ ადამიანი ესწრება თათფირს და არ ვიცი, თქვა ტელეფონზე დიქტოფონის საშუალებით იწერს. ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, მაგრამ მე აქ იმისთვის მოვედი, რომ თქვა რა არის რეალობა კოალიციის გადასახედიდან. რომ ეს არის შეთითხნილი ამბავი, თვითონ ტრაგედია დავარქვი მე ამას და შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ მე დღეს შევხვდი კურტანიძის მშობლებს და ჩემზე წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა, როგორც მამა, მაგრამ განსაკუთრებით
mai întâi, mișma dedam romeli chest, orogor camustat se sagutar zaus, șuili șuili, esaris matier taderti, șuili romeli tem sahure boda, poliția asta, și sabam sa tem sahure boda, saga șulski iara, sam șoblos, arne dagoz de sara, usum poliția le bim sahure bim kweganas. Saga șulse savic gleba, da poliția izire bulia, cuteli sa džaru sam sahure, da macioris poliția. Da sani mușo magalita, takcie se scurtanice, mistui sunt sva poliția le bim sen signali, romarga bedot. Dar ai metipis, s-a activat, da, i-a scot, nu ca la keobriu activat, bas, gulis, mă prom, s-a džaro mohele, mistui s-a risa, da, mianie, s-a džaro mohele, s-a uitat naționale, s-a scșirat, da, ma s-a izleba, condes, ca s-a uitat, a zis, a raris politica și chartuli piri, democratic, cu acne, și s-a hureba, s-a hamzi fost, s-a mșoblos, da, s-a izleba, mă s-a unde s-a nerti, anume ure politic, uriza. Da, ta, ce e heba, sesia șul, sesia șul, ma, ganța de bagat, absolut. Gulțpeli da hia da mă întoarom tiagzazaj elitze aris misi megobari și am să armalaus da schotășoris mă întoarom zadarisom ikne samartal damtsavi organobis mier dakitkhuli გასაოცარია, მაგრამ მისი ეს მზაობა არ მიიღო. ზადაჭელიძის აღიარებითი ჩვენების მიუხედავად, ირაკლის სესიაშვილი ჯერ არ დაუბარებიათ მოწმის სტატუსითაც. ეს ძალიან გასაკვირია, იმიტომ რომ ჯერ ერთი ზადაჭელიძე პირდაპირ ადებს სესიაშვილს ხელს და სესიაშვილი საპასუხოდ ამბობს, რომ კი ბატონო ზადაჭელიძე ჩემი მეგობარია, თუმცა აბსურდია ის, რასაც ზადაჭელიძე და კურტანიძე ამბობენ და მე მზადვა რომ დამკითხონ, მაგრამ რატომღაც არ იჩენენ ინტერესს მისი ამ მზაობისადმი, რაც უკვე spadeps, romat ara interesat simartle. Te dai cu zetoli jurnaliste, vzi? Te. Și am de gada uida, cu at cartul i-o să ne bis. Arumat gândul de region, ipsi, vaxus, cu alasis istoria, rogor, arat vedem sa șoli, bas, cu at o să ne bas, echira vebina, sa opise partele, asta și am de gada, și am de gada uida pedagog, vzi? U care oficial ura da dastul rebuli, cu at aris culeve, virul lui zada stul, sunt mart, inetul și atia de bine, ga ușe, sam sa hulide, n-am să ne dau și revita, mi vide poliția, am deci, poliția, am de romelit, nu, loialuria, o să-mi spun, și am helis, supravis, mi-aș mă de Ra procesi midi, standardan ufro da ufro midi smocheris procesi. Iți trameți să te schoane iradvit odi, kurtanidzi sakme, dacă idei pe uri schoane nuanse, bia čueneps, kurtanidzi sakme, aris tragedia, mi idei pe uri cu magram. Amit karše mu aris patar patara nuanse, bia schoa, romelic a čueneps rom, poliția soredat rom, imisat inam de gotrat schandahan cu konia holme, am politic urheli suplebas chiarem sa. Hureba, isem sa hureba sa hemzipos. Mates, merabișulizgan, sagașulizgan, ganshovit, gargadakut, katavisebuli. Ubrau disini mokceuliarien, politicur marțu hepsi, da, hșirat gasakani arakut, da, ne angonierom, isini am situație și comportulat, crtsnoben taus. Kurtanidzis sakme, sal sahata čueneps, rom tviton sađaro sam sahurši, da mačoris poliția și practiculat rhoeva, da, trebuli, rhoeva și gulishmop, politicuri, nișnit, se tkvat, kanshoave bulimer, bil situație, da, ne kanshra hromraga, sa tide uplata vam zidmo, șekmili situație, rom kanshoave buli, azri ukwe, mičkama lulik, iarari sađaro sam sahurši, aramet, aș Arat chansta amita reuve buli tu așpote buli. Chiar și suplimentul de lups am azi risc așa. Tu nu te mai duci n-a hot. Eu eram de sacmi de scanu chiar dacă am simt hoașii. Mă picroproiz de să ce nebeli sacmi de cei leba. Iți spun, mi sim șoble bim. Mi solșuli. Rom lebit. Nu arg nu pentru tău sus să pătrud. Dar arăz gasa cu ei. Tu imiz nahevari mai întâi. Cerul și ceria. Simartele, de ce n-arăgu, suplebaru, indotadam, ia suplebaru, care are risc, dar mă uit, mati psihologii urim, gomare, vai care risc, sau bari, mazuru, kavau pati urim, ce înțelina heuri, șuil, șen, tvalci. Dar mă uit, geneli praza, urot. Cu alt copil, adam, ia nu, este fantazia, vermu i picrep. Tau și tamaz, vermu i picrep. Ra mecanisme, biar se bo, sunt, este tihalhi. Igos datsuli, im zețul izgan, rați mă zice, să zlogan horțil. Să zic, când s-au obrobit, tot, tau datsuis, Da, conștiete visează. Și jert tău dați vizează. Conștiete vizează mereu. Iți trebuie Kurtanidze, araris, როდესაც მე თავდაცვაზე ვსაუბრობდი, ვსაუბრობდი კოალიციის, მისი მხარდამჭერების, წევრების, ამომრჩევლების დაცვის მექანიზმებზე. Kurtanidze. Აქ არის საუბარი ჩვეულებრივ ლეგიტიმ მოქალაქეების დაცვაზე. Მე არ გულისხმობ, ხა პარტიის წევრი, პარტიის წევრია და გასაგებია. Უბრალოდ ადამიანები, რომლებიც
ვთქვათ, იჯებიან იმის გამო, რომ სიმპათიას გამოხატავენ თქვენს მიმართ. მოგახსენებთ. კურტანიძე ჩვენთან როგორც დღეს გადამოწმდა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ქართული ოცნება იმდან მრავალრიცხოვანი კოალიციათი იქცა, რომ ხანდახან ხდება ხოლმე ესეთი სამწუხარო შემთხვევები, რომ სიების გადამოწმებაც კი უკვე დიდი პრობლემაა ხოლმე, რაც არ უნდა ეს ეწყინოს ხელისუფლებას, ეს ასია იმდენად მრავალრიცხოვანია ეს წევრთა სია. გადამოწმდა და დღეს თქვა ჩვენმა სპიკერმა კოალიციის გადამოწმებული ინფორმაციის თანახმად, რომ კურტანიძე არ იყო ჩვენი წევრი. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ როდესაც წევრი ირიცხება ან არის მხარდამჭერი, დღესაც რაიონს არ დავასახელებ, ხვალ გავრცელდება მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ჩამოსული იყო ერთ-ერთი ჩვენი საყრდენი ერთ-ერთ რაიონში, რომელმაც თქვა, რომ აი ეს და ეს მუქარაა და ჩვენ ავამუშავებთ თავდაცვის მექანიზმი. წევრი როდესაც არის, მას კომუნიკაციის უფრო მარტივი საშუალება აქვს კოალიციასთან და შესაბამისად კოალიციას რეაგირების უკეთესი შესაძლებლობა ეძლევა დროულად. კურტანიძის შემთხვევაში სამწუხაროდ ეს ვერ ამუშავდა, იმიტომ რომ მან წერილი დატოვა შინ და გაუჩინარდა. ხა გაუჩინარდა, შეიძლება მართლაც დაკავებული იყოს და მე მართლაც მინდა გავაფრთხილო ხელისუფლება, რომ თუ კურტანიძე არის დაკავებული და მის წინააღმდეგ ხორციელდება ან ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ზემოქმედება, ეს რა თქმა უნდა მათი უკვე დასასრულის ბოლო იქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება საკუთარ საჯარო მოხელეს, რომელიც სახელმწიფო სამსახურში დგამდენი წელი, გაუსწორდე სასტიკად, იმიტომ რომ მან ხმა აღიმაღლა ერთ დღეს ის წერილ სწორედ ამით იწყებს, რომ მე დიდხანს არ მეგონა რომ ეს ხდებოდა და სანამ არ დავიჯერე რომ ეს ხდება, ვიყავი ჩუმად და ეხლა ხმას ვიღებ. ხმის ამოღებისთვის ჯიან ალბათ მას პირველ რიგში და შემდეგ უკვე ამაზე შეთითხნეს ისტორია, რომ მივიდნენ როგორღაც კოალიციასთან, სესიაშვილთან და შემდეგ ალბათ სესიაშვილის გავლით უკვე ლიდერებთან. ამიტომაც ვერ მოხდა დროულად რეაგირება, რაც დასანანია. მშობლები მხოლოდ დღეს მოვიდნენ კოალიციაში და წერილიც მოიტანეს და რაღაც გასაუბრებაც მოხდა იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა მოხდეს. მე მინდა ხელისუფლებას მოვთხოვო თქვენი ეთერით, რომ ამ წერილის დედანი არის მოსაძიებელი, როგორც მე კურტანიძის დედამ მითხრა ოჯახში შეჭრისას, როდესაც რძალს აკავებდნენ. ეს წერილი თავად დედანი, თავად სამართალდამცავმა ორგანოებმა ამოიღეს, სამართლებრივი ტერმინია გაიტაცეს, მე ვიტყოდი. ეს დედანი მათ ხელშია, ამიტომ ეს დედანი უნდა გამოჩნდეს, იქნეს შესწავლილი, ექსპერტიზა ჩატარდეს, არის თუ არა ეს ნამდვილად კურტანიძის წერილი. ამ ეტაპზე მე არ მაქვს საწინააღმდეგო მტკიცებულება, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ, რომ ეს ნამდვილად კურტანიძის წერილია. მოძებნილი იქნეს, სად არის კურტანიძე და უცნობყოფილი იქნეს მისი უსაფრთხოება და რაც მთავარია, სესიაშვილის დაკითხვას რო თავი დავანებოთ, გეგე ჭკორი არის დასაკითხი, რომელსაც კურტანიძე თავის წერილში შეტანა. ალბათ ადვილია გარკვიო, იყო თუ არა გეგე ჭკორი იმ პერიოდში, მაგალითად ყარიაში, ხო, ეს თანამდებობის პირების მოძრაობა ალბათ რაღაც უნდა არის. რა თქმა უნდა, საერთოდ იმ ქვეყანაში, სადაც სამართალი მეფობს და სამართლის უზენაესობა არის წესი, დემოკრატიული საზოგადოება სადაც არის, როდესაც ჩნდება მტკიცებულების საწყისი, ქვია ამას, ეს არ არის მტკიცებულება. კურტანიძის წერილი არ არის როგორც ასეთი ბოლომდე შექმნილი მტკიცებულება, მაგრამ ეს არის მტკიცებულების საწყისი, რომელშიც დეტალურად არის მოცემული ადგილსამყოფელი, ეს არის კვარიათი, როგორ აწამეს, რა შედეგი მოხვა, რა უთხრეს, გვარი და სახელი. ეს ქმნის მტკიცებულების საწყის, რამაც ავტომატურად უნდა გამოიწვიოს გეგეჭკორის პიროვნების დაინტერესება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, მაგრამ აქ ვეჯახებით იმ მარტივ ჭეშმარიტებას. აი აქ ვთქვათ, ეხა კონჩეტევაზე მივედით, ეხა ზუსტად მეგონი. ვეჯახებით იმას, რომ სამართალი არის შერჩევითი. აი როგორ აპირებთ ამ კონჩეტევების განხორციებას? რას გულისხმობთ კონჩეტევებში და როგორ წარმოგიდგენიათ ამ მექანიზმის ამოქმედება? აი ვიცით, არსებობს, როგორ ბზარნეთ, ეს არის რაღაცის საწყისი, ხო? კი, მტკიცებულების საწყისი. მტკიცებულების საწყისი. როგორ შეიძლება ამ მტკიცებულების საწყისის მიყვანა რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე, ხო? პირველ რიგში თქვენ არ უნდა დაგავისყოთ, რომ მედიამ შეასრულა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი, როდესაც კურტანიძის საქმე გახმაურდა. ამას რა თქმა უნდა იგივე სესიაშვილის განცხადებამაც ხელი შეუწყო, რომელიც გამოვიდა და თქვა, რომ კი, ჭელიძე ჩემი მეგობარია და აქ ვარ ბატონო და დამკითხეთ.
ეს თავისებურად არის ღონისძიებების ერთობლიობა. Ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ კოალიცია და მისი რამდენიმე ლიდერი მოახერხებს იმას, რომ თქვათ, ნაციონალების მიერ პოლიტიზირებული სახელმწიფო, რომელიც ბიუჯეტი თავისი ჯიბე ჰქონიათ, პოლიცია საკუთარი კანტორა და საერთოდ სახელმწიფო თავისი შეფესე, ხომ? ეს ესე არ არის. Ჩვენ ამას ყველაფერს მარტოები ვერ დავსვამთ წერტილს. Კოალიცია არის პოლიტიკური იარაღი საზოგადოებისთვის, საშუალება იმისთვის, რომ ამ ყველაფერს დაესვას წერტილი. Ამ კონტრშეტევების ღონისძიებებში ერთ-ერთ მთავარ როლს საზოგადოებასთან ერთად კოალიცია ვთქვით უკვე არის საშუალება ასრულებს მედიაც. Მედიას, როგორც თვითონ კოლტანიძის დედამ აღნიშნა, რომ არ მიექცია ესოდენ ის ყურადღება, რასაც იმსახურებდა კურტანიძის საქმე, არ არის გამორიცხული კურტანიძის მეუღლე დღეს ციხეში ყოფილიყო. Რა თქმა უნდა, ამ ქალბატონმა თვითონ გამოიჩინა სიმამაცის და ასე ვთქვათ განსაკუთრებული მოქალაქეობრივი შეგნების გრძნობაც, იმიტომ რომ ზოგი შეიძლება დაშინებულიყო და ეთქვა რომ აი პატარა შულს ხომ არ დავტოვებ უდედმა, მოთქმარი უკვე დავკარგე და არ ვიცი სად არის, ხომ დავკარგეს პირობითა თუ ამბობ. Ამ ადამიანმა გამოიჩინა ახალგაზრდა ქალმა გაბედულება და მედიას და ჩვენს კოალიციას მოგცა საშუალება გვცოდნოდა რა პირობებში წართვეს შვილი, რა პირობებში დაიკითხა თვითონ, როგორი სიტყვებით მიმართავდა სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი მას, როდესაც კითხავდა და ასე შემდეგ. ეს არის ღონისძიებების ერთობლიობა და მთავარია ის, რასაც მე სხვა სხვით სიტყვებით ვამბობ, მაგრამ ჩემ წინ განაცხადა კურტანიძის მამამ. Შეიძლება დაიჭირონ ერთი, შეიძლება დაიჭირონ ორი, შეიძლება დაგვიჭირონ სამი, მაგრამ მთელ ქვეყანას ვერ დაიჭერენ. აქეთ მხარეს, რასაც მე ვუწოდებ მოქალაქეობრივი თვითშეგნების მხარეს, გულისხმობ ოპოზიციას დღევანდელს, რომელსაც თქვენ მოწინააღმდეგე ბანაკი უწოდეთ, ხელისუფლება უნდა გაითავისოს, რომ უკვე დგას საზოგადოების უმრავლესობა. ამიტომაც არიან ისინი პანიკაში ჩავარდნილი. თბილისი, ქუთაისი, ოზურგეთი და იციან, რომ შემდეგ ამას მოსდევს კიდე სხვადასხვა ნაბიჯები სხვადასხვა რაიონში, რომელიც სხვათა შორის მინდა გაუცრუომათ იმედები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება ის რაიონი და რეგიონი, რომელიც მათ გონიათ, რომ აბსოლუტურად აკონტროლებენ, ეს არის სამეგრელო. აი ამ რაიონებში ჩვენ ჩავივლით და ვაჩვენებთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვართ ბევრნი, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს აღარ გვინდა კურტანიძის საქმეები, რომ ჩვენ აღარ გვინდა გირგვლიანები და ვაზაგაშვილები, რომ ჩვენ გვინდა თავისუფალი ქართველების საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ ყველას განურჩევნელად ეთნოსისა და წმენისა, და ჩვენ გვინდა, რომ როდესაც იდება, თუნდაც ქსერო ასლი იყოს წერილისა, სადაც წერია, რომ მაღალჩინოსანმა გეგეჭკორმა აწამა ვიღაცა, გეგეჭკორი იმ მომდევნო საათშივე უნდა ყოფილიყო დაკითხული. Დიდი მადლობა, თეატრ ლუკიანი გახდა ჩვენი სტუმარი, უმისმელობა აბსოლუტურად ვიზიარებ ამ თქვენ მოსაზრებას. Შემდეგ ნაწილში კვლავ ბაგრატის ტაძარზე. პატრიარქის უშუალო ჩარევის შემდეგ ტაძარზე სარეაბილიტაციო, სარესტავრაციო სამუშაოების შეჭერდა. სრულიად საქართველოს საპატრიარქოსადმი გამოცემულ ბრძანებაში ილია მეორე შეთანხმებული პროექტის უხეშ დარღვევებზე მიუთითებს. მატრიცაში ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის პროექტის განმახორციელებელი ჯგუფის არქიტექტორი დავით ჯიჯარაძე რეკლამაში. საქართველოს პატრიარქის მოთხოვნით დღეიდან ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია შეჩერებულია. პატრიარქის ბრძანების თანახმად მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული და ისტორიული ძეგლის ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და საქართველოს საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოსთან შეთანხმებული პროექტის უხეში დარღვევით მიმდინარეობს, რის გამოც აუცილებელია დაუყოვნებლივ შეწყდეს ტაძარში მიმდინარე სამუშაოები. მატრიცაში ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის პროექტის ჯგუფის წევრი დავით ჯინჯაროძე. Საღამოშიდობისა ბატონო დავით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დარღვეულია ხელშეკრულებით ხელშეკრულებაში ჩადებული პირობები. კონკრეტულად რა ცვლილებები შევიდა პროექტში, რაც არ იყო შეთანხმებული საპატრიარქოსთან, თუ შეგიძლია გითხრათ. ვიცით რა არის პროექტში მოგვიანებით შედგა მოკლედ სხვა არქიტექტორის მიერ. დე პროექტი ეს უცხოელი არის, რომელიც UNESCO-ს ექსპერტია. კი ბატონო. მოიწვია ეს აქ. მერე დაუკეთეს პროექტი, რომ საერთოდ იქნება თქვენ გააკეთოთ ეს პროექტი. გააკეთა ამ კეთს პროექტი.
და მერე უკვე დამკვეთე ამ შემთხვევაში მოგხსენებათ არის წეგდაცვის სააგენტო. დე. სააგენტომ აწონდაწონა ესე იგი როგორ ჯობდა რანაირად და გაყვეს ესე ვთქვათ რა რაღაცა ნაწილი დარჩა ის რაც თავდაპირველი პროექტით იყო და რაღაცა ნაწილი მერე აი ამ კაცის პროექტით. ქრონოლოგიურად გავყვეთ. როდის შეთანხმდა საპატრიარქოსა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს შორის თქო პროექტი? როდის მოხდა? იცით რა, ეს პროექტი თქვი აი ბოლო ეტაპი ყოველ შემთხვევაში აი საბოლოო სახის პროექტისა ერთი 10 წლის არის უკვე ეს პროექტი და ამ 10 წლის განმავლობაში მოიარა მე არ ვიცი უამრავი საბჭო. დე. უამრავ საბჭოსთან იქნა შეთანხმებული ეს პროექტი. მათ შორის რა თქმა უნდა საპატრიარქოს საბჭო და რა თქმა უნდა სააგენტოს საბჭო. ანუ ეს ორი საბჭო შეთანხმდა იმაზე, რომ ეს პროექტი არის მისაღები, მაგრამ უნდა გახორცელდეს და დაიწყო კიდევ მერე რაღაცა შეიცვალა. არა, მერე ესე მარტივად ესე არ შეიცვალა. მერე პატრიარქის ბრძანებაში და იცით რა არის, არა, იცით რა, მაგ მემამდე რა ქვია, პატრიარქის ბრძანებამდე და საერთოდ სანამ აქამდე მომ იქ რაღაცები ხდებოდა. შეაჩერეს ის პროექტი რამოდენიმე ჯერ იყო რაღაც პრეტენზიები ხელოვნებათა ცოდნების მიმართ. მე იცით რა არის, მე ჩავერთე სექტემბრიდან ამ პროექტში, როდესაც პროექტის ავტორს ცუდა ავად გახდა. კი ბატონო. შესაბამისად, ახლა მე ვიყვები იმას, რაც მე თვითონაც შეჭამდა აქ სამუშაოები. საქმეში ჩაერია UNESCO, მოიწვიეს UNESCO-ს წარმომადგენელი, რომელმაც ნახა ეს ყველაფერი. რო გითხათ რომ ეხლა არ მოწონებია თქო ნამდვილად გორო ესეთი რამეები, კი ბატონო, ევროპაში, მთელი ევროპა სავსე არის ახლა ესეთი, აი ახლა რაც ხდება თქვენ. ბატონო, იცი რა, ალოგიკური, ანუ შეთანხმდა საპატრიარქოსთან, საპატრიარქო დღეს გამოდის წერილით, რომ მოხდა შეთანხმების დარღვევა, შეთანხმა UNESCO-სთან, მაგრამ UNESCO გამოდის და ამბობს. არა, არა, ხო, მაგას ვამბობთ ერთად რა. აი ეს პიროვნება, რომელიც შემოვიდა, ეს იყო UNESCO-ს მიერ გამოგზავნილი. კი ბატონო. მერე ამავე პიროვნებას დაუკვეთეს პროექტი. როგორც შენ ახან UNESCO-ს მოსული კაცი არის, ამან უკეთესად იცის რა ახლა. რას მიიღებს UNESCO? ხო, რა, არ ამოიღონ CID-დან თქვა და რა. თუმცა ფაქტია, რომ ახლა გვეუბნებიან, რომ თან CID-დანაც იღებენ და თან საპატრიარქოსაც უკვე აღარ მოიდა. რა მოხდა მაშინ? აი რაღაც ლოგიკა ხო აქვს? საბოლოო ჯამში საუბარი არის მშენებლობაზე. არ არის აქ საუბარი რაღაც ისეთ განსაკუთრებულ მატერიებზე. ეს არ არის ბირთვული ფიზიკა, რომ ადამიანები მარტო ვერ დაიწყო. როდესაც ეს პროექტი ხორციელდებოდა სახელმწიფო ეკლესია თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში პროფესიონალებს შეთანხმდნენ ამაზე. დიახ. აი თავდაპირველი პროექტი, რომელზეც შეთანხმდნენ. დიახ. ის UNESCO-ს მიერ მოწონებული იყო რამდენასაც მოხდი. სუ პირველი პროექტი. აი იცით რა არის, მაშინ რამდენად ჩაერია UNESCO, არა, მაგე ალბათ სააგენტოს უნდა კითხოთ. ეგეც უცნობია ამ შემთხვევაში. თქვენთვის უცნობია რა ყოველ შემთხვევაში. მოგვიანებით, როდესაც ხო კიდევ ვიმეორებ, როდესაც აი რაღაც რაღაცეები ვიღაც ვიღაცებს არ მოეწონათ და ატყდა ამაზე ერთი ამბავი, რომ აი რატო როგორ აქ ძირთად იმაზე ყო რომ ვიღაცამ დაინახა რომ საძირკველში ასხავდნენ ბეტონს. ასხავდნენ თუ არა? რა თქმა უნდა. კი. არის თუ არა ეს ავტენტურობის დარღვევა ამ შემთხვევაში? იცით რა არის, რომელი ავტენტურობის დარღვევაზე ვაპირებ? რომელი ხვანაირად? დე. თუ საქართველოში რომელიმე ტექნიკური განათლების ადამიანი მოვადა დაგვიმტკიცებს, რომ ხვანაირად შეიძლება აი ამ შენარჩუნება ბეტონის გამოყენების გარეშე. ბეტონი. საუბარი არის ეს ბეტონი ჩაისხა იმ ნაშთის შესანარჩუნებლად თუ ეს ბეტონი გახდა აუცილებელი, იმიტომ რომ შენ შენდება, ყოველ თუ ერთობა გუმბათი და ჭირდება გამაგრება. ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც აუცილებელი არის ამის გაკეთება. იცით რა არის, ამის პროფესიონალები არსებობენ, ის გააკეთა შეიძლება. თქვენ ხართ ერთ-ერთი და თქვენ გიგეთ. არა, მე არქიტექტორი ვარ, კი ბატონო, მაგრამ მაი სწორედ ეს ვისაც ეხებოდა რატო და როგორ ხდებოდა, იცით რა, პროექტს აკეთებს არქიტექტორი, აკეთებს კონსტრუქტორი, ერთობლივი ის არის, რა. თავისთავად. შესაბამისად, კონსტრუქტორებს დღეს რო ლაპარაკობენ, რომ აი როგორ აი ეს როგორ შეიძლება, რატო ხმარობენ ბეტონს? დაეკითხონ რა იმის ანუ თქვენ თვლით რომ ბაგრატის ტაძარში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ყველაფერი მიდის ისე როგორც უნდა მიდიოდეს. ეხლა ამ წუთას? დიახ, ამ წუთას. არა, ხო თქვი არა, ის თავდაპირველი პროექტი თქვი მიმდინარეობს ბაგრატის ტაძრის 3/4-ის მშენებლობა და ის 1/4 დასავლეთის ნაწილი. კეთდება ახალი პროექტია. რომელიც ახლა ნუ როგორც ჩანს არც არავისთან არ იყო შეთანხმებული ზაპატრიარქოსთან ყოველ შემთხვევაში, რომელიც წინაპირას გაარკვია ესა.
Mă pactie ero, ești gira, asta ești cuala. Amaze... Tavista. Dar gimnașii tu ești cuala, pasi, ești cuala, ești cuala, apuceps, reconstrucții ideas, reabilitații ideas. A vneps, mă, stua. I citrari, arsebops, schoda schoana, eri midgoma, sugadat. Შეიძლება ეს ჩვენი ფორმატი არ არის ახლა ისე ხო ძალიან შორიდან დავიწყო საგადათ ბაგრატის თაობაზე იმიტომ რომ სადო გავაკვირდი თუ რა საინტერესოა საინტერესოა იმიტომ რომ ორი კვირაა ბაგრატის ტაძარი გახდა მთავარი ახალი ამბის მომცემი ესე ვთქვა ჟურნალისტებისთვის იქ რაღაცა ხდება რა ხდება არ ვიცით იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვა ის თუნდაც ის თავდაპირველი პროექტი რომელიც შეათანხმა სამპატრიარქომ და სააგენტომ ეს ფართო განხილვაში არ ყოფილა რამდენიმეს მივხვდები. ყოველ შემთხვევაში მე რამდენიმე ადამიანს ვკითხე და მათ მითხეს რომ არ უნახავთ უბრალოდ ეს პროექტი. შეიძლება ეს ჩვენი დაინტერესებულობის ბრალიც იყოს, ამიტომ ამას თავი დავანებოთ. შესაძლოა ის საჯაროა და გახსნილია. შემდეგ რაღაცა ხდება. წლების განმავლობაში მიდის რეკონსტრუქცია. ერთი კვირის წინ დაახლოებით პრესაში იწყება ამბავი რომ იქ რაღაცა არ არის სწორად და ესეც იწყება მხოლოდ მას შემდეგ რაც ქვეყნდება იუნესკოს წინასწარი დასკვნა მანამდე ამაზე არავინ არაფერს არ ამბობს მათ შორის არც სააგენტოს წარმომადგენლები არც საპატრიარქოს წარმომადგენლები და გუშინ უეცრად გუშინ წინ 16-ში უეცრად პატრიარქის ბრძანება რომელიც აცხადებს რომ მიმდინარეობს დარგვევით შეწყდეს სასწრაფო სარეკონსტრუქციო სამუშაოები და რაც ყველაზე საინტერესოა სამუშაოები წყდება კიდევაც ამ გარკვეულწილად დამკვეთი და ფლობელი თუ დამკვეთი და ფლობელია რატო არატყუ იცით რა არის უცნაურია მოდი ცოტა სხვა კატეგორიებში ჩამოვიტო მე ვაკეთებ ბინის რემონტს დავუკეთე ბინის რემონტი ვიღაცას და უცებ როდესაც რემონტი მთავრდება ის ადამიანი მეუბნება რომ იცი რა მე ცოტა შევცვალე პროექტი და უნიტაზი დგას სამზარეულოში აი ესე მომინდა რა უბრალოდ რაღაც ახალი და ორიგინალურია და მე მეუბნები რომ ასაკეთე დაანგრიე ახლა სასტრაფო და დაიწყე უკუღმა ხო რაღაც ესეთი ალოგიკურია ახლა მესმის რომ ტაძარზე ვსაუბრობ და ესეთი უხეში შედარება შეიძლება არ არის ლამაზი მაგრამ პრინციპზეა აქ საუბარი რას ნიშნავს რომ დამკვეთს არატყობინებენ წინასწარო ისინი სულიან პროექტს იცით რა როგორ ხდება ეს და რატომ ხდება მაგი უნდა შეეკითხოთ სააგენტოს კი ბატონო სააგენტო არის დამკვეთი სახელმწიფოს მხრიდან ვინც ამაში ფულს იხდის ეს არის სააგენტო კიდევ ვიმეორებ, პროექტი რომელიც ხორციელდებოდა, შეთანხმებული არის იმ საბჭოში პროფესიონალები, ხო თქვენ ბრძანეთ რომ ხო მე ვისაც შევეკითხო, იმ საბჭოში არის ამ ბოლო დღეებში იმდენი სპეციალისტი გამოვიდა, რომელიც აღმოჩნდა რომ საქმის კურსში არ არის, რომ ხო იცით რა არის, იმ საბჭოში შედან პროფესიონალები, არანაკლები სხვათაშორის ვიდრე ხო ტელევიზიაში გამოდიან ამ ბოლო დღეებში. დარწმუნებული ვარ. კი ბატონო, მაშინ და აი იმ საბჭოს წევრებს ეკითხეთ, რატომ მიიღეს ეს პროექტი მაშინ? ის არის შეთანხმებული პროექტი, ძალიან კარგი პროექტი არის. ახლა ჩვენ შეგვიძლია იმ პროექტზე ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, თუ გნებავთ, კი ბატონო. ის არის შეთანხმებული სახელმწიფომ ერთი მხრივ, ეკლესია მეორე მხრივ შეთანხმდა აი ამ ვარიანტზე, მოიწონა და დაიწყეს მისი განხორციელება. აი როგორ აი იცით რა შეიძლება არის საქმე, მერე ჩაერთო ქვია იუნესკო ესე ხო თავისით კი არ ჩაერთ უკვე ისევ იმან მოიწვია რა ხო მოიწვია რომელმაც თქვა რომ ხო არ ვიცი რა თქვა იცით საბოლოოდ იმის დასკვნა კი არ ყოფილა იმ კაცს ხო რა თქვა და როგორ თქვა არ ვიცი მაგრამ იმ ბოლოში იმით დამთავრდა რომ ამ კაცს დაუკვეთეს პროექტი მათ შორის სხვათაშორის გუმბათის პროექტიც ჰქონდა იმას გაკეთებული მაგრამ ის იმდენად უსახური იყო რომ იმის ეხლა მიხდნენ თვითონ ეხლა ვინც დაუკვეთა რომ ეხლა ამისი განხორციელება შეიძლებაოდა შესაბამისად გადაწყვიტეს აი ესეთი რაღაცა რომ რაღაცა ნაწილში დარჩეს აი ამ იტალიელის რომელიც ნუ ერთგვარი ალბათ ეს არის წინაპირობა არის იმისა რომ სიაშიც დარჩება ასე ვთქვათ გამიგეთ კომპრომისული ვარიანტი არის რა აი გამოვიდა ეხლა ეგეთი რამე სადა
Talian din imazul, bătut, da. Și tot au fost dau bine, vidre, da, să spui. Și titrar, mașini, mi-au dat mouco, ehla, ormuțiani, ormuțiani, ce le vine, rogor modul de a misi restaurația. Chibat, unul, tu gafte, te hoteți, uite, mă gâi cu ar amintit că nu ești odată ormetul, s-a iertat dasul, da, am reabilitat și eu samu și eu evita, gata, stau, da, copilul o conservație, da, nu mi-e rece, dacă se șeie cu adorul urcin. Otmoza, tot hmetul, UNESCO, SIA și Micnașetan, el bagrat, este azari, dasul, ai imsakit, rogul, uite, sau el am vizit, patru, nu am cințat. Ai hirda, ima de helis, hleba, e sari bolokit, ho, șetan, el e o UNESCO, SIA și Iho, Mihoan, el e ragaz donil, mi se sari, construcție samu și eu evita. Modite, tragați aze. Chibaton. Ola unde și obțin fruct tu să cam tipom, să zic adoibam, cadet scuita, ro ai eș năge buba, mas cirde ba, rogurt tăzări, imas verzeti cartea ți învârda udgeva. Da, uște, deși garis cadet scuita, le bucură tăzări să cartea. Da, eclesia tână chmari, să zic adoibă tână chmari, eclesia arări matlare. Kide vi meure, pic specialiste vi schedanim, să abțiu obșida, arenac le bi vidre, aiam bolo trepși. Televizia și gamosului expertebise. Tiri Maluba, arhitectorul David Gincearadze, cu ce niște omari, gata să-mi zbolul meu și Clau Bagrat este azarge, Natalia și Tadris, reconstrucții, alternativului variantis autorii, arhitectorii, Aha Corice. Reclamă și mdc. Matrița și Clau Bagrat este azarge, tema ze sau vor zgan ogzut, studii istu mari, arhitectorii, Aha Corice, român să stau izruze, Bagrat este reconstrucții, s-a cutare s-a cunut originalului variantic. Să vom ședu bise, bătăun cahar, didi mă duam urzani vistuiz. Pirolicșii, minde kithot, în proiecte romelice, ehla horțiel deba. Tu gina haut is varianti romelice, tam ta sa patriarcho sapcio sa da, terta da suis sa agento șoris. Es ariko gamci roale de acnobili, centuis, me vicnobdi piruel varianti romelice, asutka toriata samcels, ikna, tarmut genili. Mașina este concursul chatar, da, tu asta. Nu, da, concursul este magvari, asta e oradorii proiecti. Da, este po culturii sa ministros proiecti, mașin. Mati, zecta dați și departamentul smir și knile, smir și pe seti cu gada ghetebuli. Oho, nu, sa ministros proiecti, varianti, mi-e mascar gat vicnop. Is varianti, da, is varianti, arga, se știe, se știe. Eti da, igivi, ei, deși. Da, hai, cele mai arate detalii și igos. Metan clebat schauba, magra. Merogor smaxos, es proiecti, ta imit mo condat taviam proiectiro, isini, factura tim da cargul nazil somelit, agar arsebos, factura, agat genden, hipotezor conturșe, rați crzale va sa iertot. Canon de blubit, cartit. Da, maxos rom, gazatevșici cu amaze saubariro, isini, așa că șekmniden ahal kveps. Anu imkvisha kvis napkveni sagan, cementit, ce-am uashalden, blokeps, romelic, ragaț ati kvașe irča, romelic, ganaț alibia irezda, este nakarali, zvele buri kva, ce-am uishme buda, așa că... Anu saubar imezul, ahdge buda, tazari mazekne buda, gumbati, da, așa că... Ipo tavidan. Tavidan vei impirul variant, ce se ho. Machetic se cogamotanele, ima vei game sa cortresi, sa drăscai cu caitanes, da, tu ești la mașină, ca vachetet. Da, ho, da, iko saubar istoret ima zero, iseti ikneba peršic da pormitas, mimzgav se gulehla, atikva datrial debada, hotiata se quis, ima se șekmis, compoziția, ati tipi uris, vada se la pormis. Ro, verga arcev zveliscan. Da, mă, soret, am isat în alb de gut gamovitane proiecte, vina idan, falsificația martocovis producte și horare, arhitectura și arhitectura. Ca idan, ești proiecte, romeli, ce te-am mai bulit, mă rog, mesmi se socializa liber tu lichid, hoa, dar avea speculația s culis, postavi și mai grav. Ești proiecte, tu ad. Tu dați în pirul de sahitro ganhorțele bulit, o ramdenat și e samă, da, im standarde, asta e UNESCO. Ara, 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 naira, tu ești. Anu, ta idan, e. Ta idan, e. Vin, vin de culturii sa ministru, mi s-a departamentul Aruna Daușva, s-a setiu heșut, am imartul lebit proiecte Aruna Gagetos. Într-o zustă, am as grdzalas, UNESCO, i că ertepti muhli ase ambos, rom, i că s-a dat treba, hipoteza, i că tabdeba, ceglic, ceglic.
ესე იგი იმის იქით წასვლა ნამდვილად არ შეიძლება. თუმცა არის ესეთი არგუმენტი ბატონ კახა, რომ თქვა საპატრიარქოს და საზოგადოებას, როგორც ბატონმა დავითმა ბრძანა, სურთ რომ ეს იყოს არა უბრალოდ ძეგლი თქვა მეათე საუკუნის, მაგრამ ეს იყოს მოქმედი ტაძარი. აი სწორედ მაგიტომ რომ მე ვიცოდი რომ დაპირისპირება 10 წელი გრძელდებოდა, თით 1994 წელს, როდესაც UNESCO-მ ეს ძეგლი შეიყვანა სიაში, იმ დროს იმავე წელს ხდება თვარცდები კონკორდატით საპატრიარქოსა და სახელმწიფოს შორის. კონკორდატი უფრო გვიანი მოვლენაა, 94 წელს კონკორდატი არისო. ხო, თუ არ ცდები, ყოველ შემთხვევაში ასე იყო. ამ ერთობლივ ხელშეკრულებას ხელს აწერს პატრიარქი და პრეზიდენტი შევარდნა, რომ უნდა აღსდგეს, იქ წერია აღდგენა, როგორ და რანაირად კი არა, უნდა აღსდგეს. ტაძარი 1000, ნუ დაახლოებით ეს ასე იყო ჩაფიქრებული, რომ 1000 წლის იუბილეზე უკვე აღდგარი უნდა ყოფილიყო. მაგრამ ეს დრო გაიწელა. გაიწელა, იმიტომ რომ წინააღმდეგი იყო UNESCO მასზე ხელისხლები, საპატრიარქოს კიდე სურვილი ჰქონდა, რომ ის აღედგინა. და მე ჩავწვდი ორივეს აზრს იმაში, რომ ორივე მხარე იყო მართალი თავისი მხრიდან. როდესაც ორივე მხარე მართალია, ხო, რაღაცა არის საჭირო იმისათვის, რომ არაორდინალური გადაწყვეტილება, რომ ორივე დააკმაყოფილო. აი ამ კონსენსუსის იდეით იყო გავშალული ჩემი პროექტი. რამდენსაც მახსოვს, ჩვენ გვისაუბრეთ თქვენ პროექტზე, თქვენი პროექტი გულისხმობდა იმ, ესე ვთქვათ, დანგრეული თუ არარსებული ნაწილების შევსებას გამჭირვალე მასალით, ხო? მინით, ის რაც დაკარგული იყო, მინაში შევსებოდა, ოღონდ ჰიპოთეზურ კონტურში მოვიდოდა. ის რაც ქვაში არ შეიძლება, რომ ჰიპოთეზურ კონტურში მიიყვანო და ფალსიფიკაცია გააკეთო არქიტექტურის, თითქოს ეს მე-11 საუკუნის არის, თანამედროვე მინაში როდესაც აკეთებ, ეს ხაზგასმით ჩანს, რომ ეს 21 საუკუნეა, ეს მე-11 საუკუნე, ეს მის ფონზეა. ანუ ბევრად უკეთესად გამოკვეთავ იმ ძველს ავთენტურ ნაწილს და ამ ჩემს მეთოდს მე ვარ ქმევ კონსერვაციის მუხლიდან არ გავდივარ, რაც UNESCO-ს მიერ არის დაშვებული, თოთა იქ რაღაც ნიუანსებიც არის, მაგასაც მოგიყვებით. და თავარი და მთავარი იყო ის, რომ ჩვენ ამ ტაძარს არ ვეხებით. ეს არის კონსერვაციის მეთოდი, გადახურვა კეთდება, წირვა-ლოცვა ჩატარდება შეკ და ძეგლიც იქნება გადარჩენილი. და გავა რაღაც წლები და შეიძლება მომავალმა თაობამ უკეთესი რამ მოიფიქროს, ტექნოლოგია ვითარდება, გეომეტრიული პროგრესი და შესაძლებელია დაშალო და ბაგრატის ტაძარი გადარჩენილი გაქვს. ბატონო, თქვენი პროექტი თუ გაივლიდა UNESCO-ს, ესე ვთქვათ, ექსპერტიზას, თუ ქონდათ ცდელი? როდესაც 1000-ლოვანი იუბილეზე მე ჩემი ვარიანტი წარვადგინე, სანამ წარვადგენდი, ბუნებრივია, რაღაც ორი კვირის ვადა იყო სულ ავიღე შვებულება, ხოცა და ის ძველი იდეა მინდოდა, რომ ისე მიმეწოდებინა, ვინაიდან ეს დაძაბულობა მე ვიცოდი, რომ იქ შეიქმნებოდა და დაემუქრებოდა ჩვენ ტაძარს, იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც კულტურის სამინისტრო მიდიოდა. მისი ცეკთა დაცვის დეპარტამენტი. ამიტომაც მე პროექტი გავაკეთე, იმ საღამოს პრეზიდენტთანაც მივიტანე. Ну, ვერ მოახერხე მასთან შეხვედრა და დივანს დაუტოვე და უთხარი, ხვალ პრეზიდენტი მობძანდება, თვითფრინავით მოფრინავს და გადაეცით მას, რომ სანამ რო ჩამოვა და იქ ამხელა პროექტს ნახავს, ჩემი პროექტი იყო 6 მეტრა სიგრძეში და 4 მეტრა სიმაღლეში ფერადი ფოტოების გამჭირვალე მინიშუშებზე ფრესკებით. ხო, ну, წინასწარ უნდა ხელმძღვანელობა ჩააყენო საფრესკებს, რომ რაღაც დრო კონდეს, რომ მან თავისი აზრი გაიაზროს. როგორც ვიცი, რო ჩამოფრინდნენ და მინისტრებიდან ერთად მოფრინავდა, ну, იქ გაუხსნია და უთქვია, რომ აი კახა ქორძენის ვარიანტი შემოგთავაზა და ამას UNESCO მიიღებსო. ედვარდ შევარდენძე როგორ მიხვდა? არის მიხვდა, რომ ამას UNESCO, ანუ ოფიციალური დასტური UNESCO-დან არისო. ედვარდ შევარდენძე ჯერ დასტური. ჯერ არისო, ეს იყო პირველი საუბარი და მე მილოცავდნენ იქ ეს ჩვენი თავრობის წევრები. ხო, და რა თავარია, პრეზიდენტთან როგორ შევედი, იმ საღამოს წავედი პატრიარქთან. იმიტომ რომ პატრიარქსაც ისაც ჰქონდა გადასაცემი ეს ფერადი ფოტოები და შევხვდი პატრიარქს იმ საღამოს. ვისაუბრეთ? ახლა პატრიარქს არც ხო უთქვამს, არც არა. მე ბოდიში მოუხადე, რომ ახლა მომაკდი, იმიტომ რომ ამ წუთში ამოვიღე ეს ფერადი სურათები და მაინც რომ ხვალამდე დრო გაქვთ, რომ გაიაზროთ, რომ ასეთი ვარიანტი. სხვათა შორის
Patriarhma, ძალიან ისეთი ადამიანია, ისეთ რეფორმატორიც და ძალიან შეკითხვები მომცა ამასთან დაკავშირებით. Ну, ბევრი მზე ხო არ შემოვა, ხო არ დაცხება. Ხო, შუშაში, მინაში გაწმენდა როგორ მოხდება მოვლა. Ai să-ți ce trebuie conda. Nu am zis, mi-au auxonit rogori condiții revitice. Este anamidro și gnitul meu copilul cu o lapere, un canas ne lisit. Care proiect este bulis, da, betonic ceas? Ara. O să te arăt. Ești dur aluminis, se tim. Ara, cum că e în arperi argintă. Rați, orice vă dați. Da, să vă dați. Da, să vă dați. Da, să vă dați. Ar se odnă buda zet. Ești gumbat ideș. Nu asta are Magă și era așa că mere s-au vrut de timp zero, gana hleba de energie, fico, ahciurului, es, tazaruna, copilul, cu două patriarhi, sunt care erau, ti sahlia, da, cosmiuri energia zei, cu sac energoze, rata e cosmic. Marta le harobit, rata e cu ciuba e zedamok i de vulio. Patriarhi, nu, m-am mit harom, i-am zgadavcem od resveo, ce înseamnă, m-am dat cu actica, arhitectul, și am sahuri, da, sapcioze, mi sapcioze, zgadavcem. Da, ai să-mi iau radiul, gavem zaurit, cum te aici. Nu, ești mintea cu rom, Arga Mihila, ești proiecti, zicem, sa patriarcos, sau mi se sapce. Eu credeau că mi se aromic în miva chitre, da, în tchove, tavș domares, eu pe David, rom, i se Arga Mihilot, rom, mi-ar da masot. Da, მეორე მე ვთქვი რომ ოქმიც თან კონდეს. Მე ვიცი უკვე თქვენ რო გადაწყვეტილი გაქვთ იმის აშენება. Აშენება, მაგრამ მე მაინც ვარყოფითი დასკვნა მაინც მომეცით. Ოღონდ არასა ზოგადი დასკვნა, არამედ ყველა თქვენი კომისიის წევრმა მოაწეროს ხელი და თქვას ვინ რატო აძლევს ხმას ან არ აძლევს, ხო? Მე სჭირდება არქივისთვის რომ ჩავდო დასკვნას არ არსებობს. Ესეთი დასკვნაც ვერ გააკეთეს. Pentru că, ca da, obrul de dreunde lubas, nu duie, e tu ai proiectul, obrul ce-a zahar, ca în horție, sam tu harit. Da, e golo oricuirare, matul hebenda, e mimic hebuli, dar mizine buli, gudave mi am ipotit. Podiș ghirtit, am ghirtit. Rogor picnut, tot va ce ieși ligi, e ați hadep strom, mi-u heda o temi saruari se haraga sa probleme, mi-ți ne-am de gobi, mai zi di șansi, e lui Iunesto Maria, rusezi, tu ai nișe fa să vii dra șansi, e am. Nu, uco, tine gata ce mas mă usmine. Da, mi-u htiro, sunt de loba coniat, ro, ragața sa e tu da e cirat. Iunesco standa, Isitski gaake tesro, Iunesco experti, facturat, tan autori gaake tesro, am chartuit, am asetuat, asetim cedelobit, Iunesco scen gza gaake capat. Meget cu ecro, mai indros, orieta sancel, se vede sa Bagratis Tazarze, sori proiecti cu Tarmodgeneli, iki cu Iunesco Tarmomadgeneli. Romelic m-a uitat la Tchovat, cu ne-a si Iunesco zgada ugzam, ne-a tu mi-a uitat, trebuie să gada ugzam, ne-a mi-a electronic, gada ugzam, ne-a Iunesco. Orcui rași, Iunesco zdam cu reblebi ce am uitat în ac, monitoring se. Nu știu că culturii sa ministrul smei s-au urep, știu că sa patriarcul, dar bolă smei. Da, e ta a vedit Bagratze. Nu, ganțiu putem Bagratis Lunahes, naturași, o ahtova nebulebi, ikune. Da, ce nu-i s-au vrut, ce nu-i proiectam, dacă aș fi rebit, ra minusi ak da ušat amas, racinál degoba še ideba amas še chtes tkvat UNESCO ši da, ma tac, dokac rekomendácie bi momces. Vytre so, eca deti tavari ari sisro, tu tkveni prezidenti, čoens prezident, generálny divas, moster, cericro, Bagratis Tadris, Agdgenas, tavi harđeps, aigeps, sa kartelu, mašin UNESCO am projekze šemova cilobrivat. Cilobriva ce vom ram. Tlianat vera i repso, mi toro garibi organizacija var. E se etsi. Meore, tkveni projekti unda gavikvan o tim mukhči, romansac kvea konservacija. Mi toro esec konservacija, mi ukada o tim isaro, i konservacija sa eto gulismos, da asetira maris. Konservacija gulismos, da sahi datovimos rogolic saris. Et ki, magram, tu au cilebelia. Conservația ar niște nu simas rom mudime o dar ceva este glina mai ce atmosferă un ale kebi tavis gaulena si conie vzda sa da sa tazali de am zegli sa da romelic ar mokame de psis ingreva tavis ta mogule lobis gamoc
Da, ასეთ შემთხვევაში, როდესაც აუცილებელია მისი შენარჩუნება, ის მუხლი ამბობს, რომ გადახუროთ მთლიანად. ასეთი რამ არის სიცილიაში, გერმანიაში, ბევრ ადგილას, იქ სადაც ძველი კედელია, თქვათ, ძველი ხო, აი ესეთი რაღაცა, სანამ არ შეხვალთ შიგნით. Რაც გამორიცხული არის მაგ მუხლით ასე გაკეთება, რაც სილვიო კალვისას ეგუნდოდა, მასაც აქვს ესეთი რაღაცები გაკეთებული, აი სილვიო კალვის არის, ვინც ატეხა აქ ერთი ამბავი იუნესკოს რო დაუკავშირდა, რომ აქ სახანოლური მუშაობა მიდისო. Ხო, იმასაც აქვს ესეთი პროექტები გაკეთებული ერთიანი გადახურვა. Მე მაშინ ტომაშევსკისა და ბიზნეს დაუმტკიცე, რომ ქუთაისში ამის გაკეთება არ შეიძლება. Და მომესით უფლება, რომ ჰიპოთეზურ კონტურში მოვიყვანო. მივამსგავსო დაახლოებით, იმიტომ რომ მე რახან თანამედროვე მასალაში ვაკეთებ, იქ 10 სანტიმეტრით განიერი იქნება, დაბალი იქნება. კონტური შეიძლება მოიხსნას. ეს არა, ამას არა აქვს მნიშვნელობა. იმიტომ რომ ეს რაღაც ეს ხო მიმსგავსება არ არის. Да, უნდა გითხრათ, რომ ასეც მიმდინარეობდა ეს საქმე. Ну, ამას მაშინ დაესრო 2003 წლის ოქტომბერია, ვარდების რევოლუცია, ეს საკითხები გაჩერდა, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ 2004 წელს ეს პროექტი ნახა პრეზიდენტმა სააკაშვილმა. მოიწონა და პირდაპირ ტელევიზიით მახსოვს, რომ გამოვიდა და თქვა, ჩვენ ამას გაისად ავაშენებთ. Და გუბერნატორსაც კითხავით მთავრობის ხდომაზე, ხდომაც ალბათ არსებობს ჩანაწერი ხო, ბათუმში იყო ეს ხდომა 2004 წელს და პირდაპირ ეკითხება რა დაждდება ეს. იმანაც დაახეთქა 18 მილიონი იცოდა პროექტი ჩემი ნანახი არ ქონდა. მე არ ვიცი რა დაждდება. იმას აი ნუ ასეთი პასუხებიც იყო. მეორე დღესვე დამიძახეს რომ იქნებ თქვენი პროექტი წარმოადგინო. წარმოადგინე. პროექტი კი არა ეს ჰაშტაგებს ხო წარმოვიდგინეთ. ჰაშტაგებს ხო წარმოვიდგინეთ, წერილით შევადგინეთ აი ამ კონკორდატითა პატრიარქისა და პრეზიდენტის ერთობლივი განცხადება მას ამის აღდგენაზე. წერილი შევადგინე იუნესკოს გენერალურ მდივანზე გასაგზავნი. Ну, რა ვიცი, ბრძანებულების წესი თვით არ გამოვიდა ეს ხელმოტო. მაგრამ წინააღმდეგობა შეხვდა კულტურის სამინისტროსთან. რატომ? კულტურის სამინისტროსი იყო თვითონ ეს ძეგლთა დაცვის დეპარტამენტი, პროექტი მათი იყო, ერთად იყვნენ ესენი. ხო, იქ გვერდზე გეიდაშვილ მამიდაშვილის მიტროპოლიტი ქუთაისის გალისტრატე და მოკლედ ამან უფრო გადაწყვიტა. მე არ ვიტყოდი რომ ამან გადაწყვიტა, ეცეთ რა გაზეთებშიც იყო, ტელევიზიაშიც მაშინ გახმაურდა ეს ამბავი, მაგრამ არ იყო პროფესიონალებისაგან ჩემი მხარდაჭერა. ესეც ნუ აი მისი მხარდაჭერაც იყო, ახლა ეს მივიღეთ ბატონო, ხო ხა დრო არ გვაქვს საშუალება. და აი სწორედ მაგას განვიცდით, რომ შეიძლება ასეთი რამ. მაგრამ მე მაინც ვიმედოვნებ, რომ ბაგრატის ტაძარი დასრულდება. სამწუხაროდ საზოგადოებას მოეწონება, რასაც მიართმევს საზოგადოებას, იქნება ახალი ტაძარი ალბათ და ის რაზეც ჩვენ ყოველას გული შეკვტკივოდა, ის გადაგარგული იქნება. თუმცა ისიც მინდა აღნიშნო, რომ ეკლესიამ თავის დროზეც მე-19 საუკუნეში იქ იყო წინამძღოლი წულუკიძე, ეგზარხოს წერილები მიწერა, ერთი 5 წელი წერდა, რომ ფული მომეცი, რომ დავშალო ბაგრატის ტაძარიო და გადარჩა, ფული არ გამოუყოს. დღემდე მოაღწია და ეხა ჩვენ ხელში დაიკარგა. ძალიან დიდი მადლობა არქიტექტორი კახაქორიძე იყო ჩვენი სტუმარი. მატრიცა ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად ადზე მეცხრეზე მატრიცაში. ნახვამდის. რა გამოგვიგო.